ჩემს მოხსენებას დავიწყებ განმარტებით, თუ რას გულისხმობ პოსტსეკულარული პოლიტიკით, რომელიც ჩემი მოხსენების, ასე ვთქვათ, საუბრის თავში გამოვიტანე. და თავშივე აღვნიშნავ, რომ პოსტსეკულარულის ცნებას არ ვიყენებ აუცილებლად მისი ჰაბერმასიანული დიაგნოსტიკური გაგებით, როგორც შექმნილ მდგომარეობას, რომელშიც რელიგიური ბრუნდება სეკულარულ საჯარო სივრცეში და რომელიც საჭიროებს ანგარიშის გაწევას სეკულარული ძალების მიერ. პოსტსეკულარულის ამ სამუშაო გამოყენებით, ასე ვთქვათ, რომელიც ჩემი სამუშაო გამოყენებით, ერთი მხრივ ხაზი მინდა გაუსვა საჭიროებას მხედველობაში მივიღოთ რელიგიური დისკურსის გავლენა ქართულ პოლიტიკაზე და მეორე მხრივ საჭიროება პროდუქტიულად ვიფიქროთ სეკულარისტული რელიგიურის ბინარული ოპოზიციის მიღმა. სეკულარიზმის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული გაგება, რომელიც საქართველოშიც გავრცელებულია, გულისხმობს საჯარო და კერძო სფეროების გაყოფის საფუძველზე რელიგიური და სახელმწიფო ინსტიტუტების ერთმანეთისგან გამიჩნევას. სახელმწიფო პოლიტიკის დაცლას რელიგიური შინაარსებისგან თუ მოტივაციებისგან და მის კერძო სფეროში ლოკალიზებას. თუმცა, მიუხედავად პოლიტიკური ცხოვრების ამ მარეგულირებელი იდეალისა, რომელსაც ასე ვთქვათ, უნდა ვესწრაფვოდეთ, ყოველთვის ბუნდოვანი რჩება ის თუ სად გადის ზღვარი საჯაროსა და კერძოს შორის. შესაბამისად, სად არის ზღვარი სასულიეროსა და საერთოს შორის, რომლის საბოლოო დადგენა თავად ამ მარეგულირებელ იდეალს არ შეუძლია. ანუ თავად ეს იდეალი, სეკულარიზმის იდეალი ვერ გვაძლევს, ასე ვთქვათ, ზუსტ განსაზღვრებაში, თუ სად იწყება კერძო სივრცე, სად იწყება საჯარო სივრცე და ეს არის მუდმივი, ასე ვთქვათ, დაპირისპირების საგანი. მეტიც, ხშირად ჩვენს პოლიტიკურ ლანდშაფტზე ისიც კი ბუნდოვანია, თუ რა არის ეგრეთ წოდებული საჯარო სივრცის პოლიტიკური შინაარსი, რომლის ნორმატივად და იდეალად ხშირად წარმოდგენილია დეიდეოლოგიზირებულობა, პოლიტიკურად ნეიტრალურობა, რაც პოლიტიკურად ანგაჟირებული სუბიექტებისთვის ყოველთვის სკეპტიციზმის ობიექტია. და ეს სკეპტიციზმი არ მომდინარეობს ხოლმე მხოლოდ რელიგიური ჯგუფებისგან, ეს ასევე ხშირად მომდინარეობს სხვადასხვა აქტივისტური ჯგუფებისგანაც. საჯარო სივრცის რაციონალურობის პარამეტრები ხშირად გამორიცხავს არა მხოლოდ რელიგიურ დისკურსში არტიკულირებულ მოთხოვნებს, არამედ მათ შორის სხვადასხვა მემარცხენე დისკურსებში არტიკულირებულ მოთხოვნებსაც, რომლებიც არც თუ ისე იშვიათად შფოთვას იწვევს მათში, ვინც ამ სივრცის დეიდეოლოგიზირებულობას სინამდვილეში ნატურალიზებული ნეოლიბერალური დისკურსის თვალსაზრისით ხედავს. რაციონალური საჯარო სივრცე განსაკუთრებით და არა მხოლოდ ნეოლიბერალურ მდგომარეობაში ყოველთვის და აუცილებლობით გამსჭვალულია იმ ძალაუფლებრივი მიმართებებით ასიმეტრიული და არათანაბარი ურთიერთობების პირობებში, რომლებიც ამა თუ იმ ისტორიულ მონაკვეთში და ამა თუ იმ კულტურულ კონტექსტში გვაქვს მოცემული. შესაბამისად, თავად მოდერნული გაყოფა საჯაროსა და კერძოს შორის და რაციონალური საჯარო სფეროს რაციონალურობის პარამეტრები იმ თავითვე სხვადასხვა ძალაუფლებრივი მიმართებების ინსტრუმენტებად შეგვიძლია დავინახოთ. ამგვარად, საჯარო სივრცისა და მასში არსებული საჯარო ინსტიტუტების მუდმივი გამსჭვალულობა პოლიტიკური გავლენებით არა ამ დასავლური მოდერნული იდეალის ჩვენს კონტექსტში განხორციელების დისფუნქციურობაზე მიუთითებს, როგორც ამას ზოგი სეკულარისტი ინტელექტუალი ამტკიცებს, არამედ შინაგანია თავად მოდერნული სახელმწიფოსთვის, სადაც ბრძოლა კონსენსუსისთვის თავად ამ დაძაბულობის პირობით არსებობს. ხოლო კონსენსუსი კი თავად თავისთავში ყოველთვის იმ დროსა და სივრცეში გაბატონებული პოლიტიკური და ეთიკური შეხედულებების გამოხატულება და არა ეგრეთ წოდებული საერთო სახალხო პოლიტიკური ნების უბრალო რეპრეზენტაცია. კონსენსუსის, როგორც რაციონალური საჯარო სივრცის იდეალის განხორციელება, არსებითად ამ სივრცის სრული დეპოლიტიზების მცდელობა, რომელიც ერთი მხრივ შეუძლებელია, ხოლო მეორე მხრივ მის უკვე მიღწეულად წარმოდგენა თავადაა პოლიტიკური ძალადობის აქტი, რომელიც ცდილობს სივრცე დახუროს დისენსუსისთვის, აზრთა სხვადასხვაობისთვის, ესე იგი მოდავე პოლიტიკური, ეთიკური თუ ეკონომიკური პროექტებისთვის, რომლებიც ყოველთვის თავს დასტრიალებენ მოდერნულ სახელმწიფოს და არსად. ამ კონტექსტში შეგვიძლია რელიგიური დავინახოთ არა როგორც რაღაც, რაც თანამედროვე სეკულარულ სახელმწიფოს
წარსულიდან წამოეწია, რაღაცა რაც მისთვის უცხოა, რაღაცა რაც ისტორიის ელოლოგიურ ტრაექტორიაზე სწრაფად თავისთავად გადაილახება, არამედ ერთ-ერთი მოდავე ეთიკურ-პოლიტიკური ხედვა, რომელიც მოდერნული ნაციონალისტური სახელმწიფოს დადგენილ ჩარჩოებში საკუთარ თავის პოლიტიკურ რეალიზებას ცდილობს. ამ მხრივ საყურადღებოა EMC-ის მიერ გამოცემული ესეების კრებულში ბაია ჯანელის ესე 17 მაისი სეკულარიზმი, რელიგია და საჯარო სივრცე, სადაც ავტორი ჩემი აზრით დამაჯერებლად აჩვენებს იმას, თუ როგორ არის თავად მართლმადიდებლური ეკლესია და მისი დისკურსი არტიკულირებული სწორედ მოდერნული ნაციონალისტური ნარატიული სქემით და მასში სტრუქტურულად როგორ მეორდება ეგრეთ წოდებული საერო ძალაუფლების დისკურსული სტრუქტურა. და ამ ესეში ბაია ჯანელიძე აჩვენებს, ადარებს მიხეილ სააკაშვილისა და მიხეილ სააკაშვილის საჯარო განცხადებას და ასევე პატრიარქის საჯარო განცხადებას, რომლებიც სხვადასხვა პოზიციებიდან ასე ვთქვათ, წარმოიდგენენ რაღაცა ქართული ნაციის მისიას, ქართული ნაციის სწორი სუბიექტის მისიას, რომ ვინ და იყოს სწორი ქართველი და ვინ არა, და ამ მხრივ რაღაცნაირად ორივე ერთგვარი ნაციონალისტური, ასე ვთქვათ, ნაციონალისტური სტრუქტურიდან აგებენ მათ მსჯელობას. ხო, ესე საგულისხმოა არა მხოლოდ ამ სტრუქტურული მსგავსების აღმოსაჩენად, არამედ იმისთვისაც, რომ რელიგიური, ირაციონალური დავინახოთ თავად მოდერნული სახელმწიფო საჯარო სივრცის მაკონსტიტუირებელ ფუნდამენტურ თვისებად, რომლის გარეშეც თავად რაციონალური საჯარო სივრცე განწირულია თვითგაუქმებისთვის, ტავტოლოგიისთვის. ამგვარად, რაციონალურად და ირაციონალურად დაყოფა და შემდეგ ამ ორის საჯარო და კერძო სფეროებისკენ გადამისამართება არა იმდენად გამომდინარეობს რაღაც ზეისტორიული, ზეკულტურული ნორმების აპლიკაციიდან, რამდენადაც იმ ძალაუფლებრივი კონფიგურაციებით, რომლებიც აქ და ახლა ადგენენ მოსმენადი და გათვალისწინებადი არგუმენტის მუდამ ყიფე კრიტერიუმებს. თავისუფალი სიტყვა, ან იგივე გამოხატვის თავისუფლება, როგორც ლიბერალურ დემოკრატიული საჯარო სივრცის ერთ-ერთი ცენტრალური უფლება, მუშაობს არა მხოლოდ სიტყვის არდაბრკოლებით, არამედ იმით, თუ ვისი სიტყვაა მოსმენადი და ვისი არა. მოდერნული სეკულარისტული პოლიტიკური პროექტი არსებითად დაფუძნებულია ისტორიული მსვლელობის წრფივ პროგრესისტულ მოდელზე, რომელშიც ირაციონალური, ესე იგი ხშირად რელიგიური, თუმცა არა მხოლოდ, განვითარების პროცესში გარდაუვალად განდევნება პოლიტიკური ცხოვრებიდან და მხოლოდ კერძო სფეროთი შემოიზღუდება, როგორც ცხოვრების ორგანიზების ერთ-ერთი სტილი სხვა სტილებს შორის. ამგვარად, ეს პროგრესისტული მოდელი ზოგიერთი დასავლური კოლონიური ქვეყნის ისტორიის იდეალიზებული მოდელითაა ნაწარმოები და უნივერსალიზებულია, როგორც ნორმატიული იდეალი და ისტორიის მსვლელობის გარდაუვალი პროცესი, რომლის დროში რეალიზება მხოლოდ დროის საკითხია. ამგვარად, ისტორიული დროის ასეთი გაგება ალბილუზიას ქმნის მომავალის პროგნოზირებადობის შესახებ და ხელს გვიშლის ჩვენ ისტორიულად და კულტურულად სპეციფიკური, უნიკალური მდგომარეობა და მასში არსებული მოცემულობები, პოლიტიკური შესაძლებლობებიც ამოვიკითხოთ. გარდა წარსულის ან წარსულში დაბრუნების შიშებისა, რომელიც მუდმივად თანგაზდებს მათ, ვინც ჯერ კიდევ მოდერნულობის დადგენილ იერარქიულ ბინარულ ოპოზიციებში ხედავთ მოცემულ რეალობას. ამდენად, რელიგიური დისკურსი, მისი მრავალფეროვნებით, საქართველოში აქ არის და არსად წასვლას არაპირებს. შესაბამისად, როცა მე ვამბობ პოსტსეკულარული პოლიტიკისთვის, გულისხმობ იმ მოცემულობის აღიარების აუცილებლობას, რომელშიც რელიგია დანახული იქნება არა უბრალოდ მოდერნული განვითარების გზაზე ერთ-ერთ დაბრკოლებად, რომელსაც უბრალოდ უკან მოვიტოვებთ დროთა განმავლობაში, არამედ ზოგადად იმ ირაციონალობად, რომელიც, ასე ვთქვათ, რომლის წარმოება გამსაზღვრელია რაციონალური საზოგადოების. რამდენადაც ბუნდოვანი და თვალებადი არ უნდა იყოს მისი განმარტება სხვადასხვა დროსა და სივრცეში, ხო, პოსტსეკულარულმა ქვიარ ფემინისტურმა და მემარცხენე პოლიტიკამ, რომლის კონტურების წარმოდგენასაც მე ვცდილობ,
ირაციონალური რაციონალური შემო დაინახოს არამხოლოდ საფრთხე მისი მეტნაკლებად გასაგები ნორმატიული წარმოდგენებისთვის, არამედ შესაძლებლობად, რომელიც გამოყენება სხვადასხვა დისკურსების, მათ შორის რელიგიურ დისკურსთა ასპექტების დასაკუთრებითაა შესაძლებელი, ან მათი ინტერპრეტირებით. და ჩვენ წლების მანძილზე სხვადასხვა ადამიანებს, სხვადასხვა ქვიარ აქტივისტებს, რომლებიც სწორედ რომ ამ ოპერაციას სხვადასხვანაირად ასრულებდნენ, როდესაც ცირე ორგანიზებულ რელიგიურ ჯგუფებს ერთგვარი ჰიბრიდული დისკურსებით ესაუბრებოდნენ, სადაც საუბარი იყო ხოლმე როგორც კონსტიტუციურ უფლებებზე, ისე რელიგიურ ტექსტების ისეთ რეინტერპრეტირებაზე, რომელსაც მათი თქმელების განზრახვით უნდა შეესუსტებია წინააღმდეგობა. ანუ ხშირად ხდებოდა მათ შორის ბექას ვიდეოს მახსოვს, ძველი ვიდეო, როდესაც ერთად მამაოსაცა ესაუბრება და ცდილობს ასე ვთქვათ რაღაცნაირად ქრისტიანობის რელიგიური ისეთ ინტერპრეტაცია აჩვენოს, ასე ვთქვათ, რომელშიც გასაგები გახდება იმ ადამიანისთვის, რომ ასე ვთქვათ, სხვანაირად შესაძლებელია ყოველ შემთხვევაში ამ რელიგიურ ტექსტებს წაკითხო, ხო? ცხადია, ეს ხშირად წარუმატებელი ინდივიდუალური აქტები არ არის საკმარისი და თავად ამ აქტების წარუმატებლობა ხოლმე ჰიბრიდული დისკურსების სისუსტეზე კი არ მიუთითებს. როგორც მე პირადად მეგონდა იმ პერიოდში, როცა ბექას ეს საუბარი მოვისმინე, პირიქით, შეიძლება ისე თქვათ, რომ ჩვენი ჰიბრიდული დისკურსების სისუსტე მათ არასაკმარის ჰიბრიდულობაშია, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მხოლოდ რელიგიურისა და სამართლებრივი დისკურსების შეჯვარებით იწარმოებოდა და მას გამოკლებული ჰქონდა ის უმნიშვნელოვანი განზომილებები, რომელთა ცენტრალურობას ამ ფორუმის მიმდინარეობისას არაერთხელ გაესვა ხაზი. ეს შეიძლება იყოს დეკოლონიური პერსპექტივა, შეიძლება იყოს ანტინეოლიბერალური პერსპექტივები და ასე შემდეგ, რომელიც ჩემთვის ცენტრალური უნდა იყოს ასეთ დისკურსში. ეს მითუმეტეს მაშინ, როცა დომინანტური რელიგიური ინსტიტუტები, როგორც წესი დუმა, მაგალითად ბანკებისა და მსხვილი ბიზნესების სოციალურ-ეკონომიკურ სრულიად დამანგრეველი პოლიტიკების მიმართ. რაც ერთი მხრივ სიმპტომია, ხოლო მეორე მხრივ ის ნაპრალი, რომელშიც ქვიარ პოლიტიკამ შეიძლება ხელმოსაჭიდი იპოვოს. ხშირად სწორედ ამ სეკულარისტული ბინარული წარმოდგენების გამო, აგრეთვე წარმოვიდგენთ ხოლმე ქვიარ ხალხს, როგორც რაღაც საპირისპიროს რელიგიური ხალხისგან, ფემინისტ ქალს საპირისპიროს რელიგიური ქალისგან და ასე შემდეგ. და ხშირად ცმენია, რომ მაგალითად მუსლიმი ქალი როგორ შეიძლება იყოს ფემინისტი და რა შეში არის საერთოდ ეს ორი ერთმანეთთან, ხო? რაც შემდგომ შეუძლებელს ხდის ან ართულებს ისეთი ხედვის არტიკულირებას, რომელიც უფრო მოქნილი იქნება უპასუხოს არსებულ გამოწვევებს და გავიდეს უმრავლესობა უმცირესობის არსებული ბინარულობის მიღმა, სადაც ხშირად უმრავლესობა და უმცირესობა ურთიერთ გამომრიცხავ ჰომოგენურ მთლიანობებად წარმოგვიდგება ხოლმე. ხოლო ამ საპირისპირო ჰომოგენურ მთლიანობასთან ოპოზიციურად პოზიციონირება კი საბოლოოდ დაცვის, პროტექციისა და პატერნალისტური პოლიტიკების ამარაგდობებს. ამ სევდიანი პოლიტიკის ფარგლებში პოლიცია იქცევა ხოლმე იმ ერთადერთ ინსტანციად, რომელმაც ცხოვრებლად კონსტრუირებული ჰომოგენური უმცირესობა უნდა დაიცვას, ასევე ჰომოგენური და მხოლოდ საფრთხის შემცველი უმრავლესობისგან, რაც მცდარია როგორც ფაქტობრივად, ისე სტრატეგიულადაც. მცდარია იმიტომ, რომ პოლიცია არის ის სახელმწიფო ინსტიტუტი ყველა ქვეყანაში, რომელიც თავის პრაქტიკაში მუდმივად მოძრაობს კანონიერებისა და უკანონობის ზღვარზე. და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს იმისა, თუ როგორ გახდნენ თავად ქვიარ ადამიანები და არამხოლოდ ისინი დამატებითი პოლიციური ძალადობის მსხვერპლები. ეს სტარია აგრეთვე სტრატეგიული თვალსაზრისითაც, რამდენადაც პოლიცია და ამ ასპექტებში ნუკრი მისაუბრა, რამდენადაც პოლიცია ფართო ძალაუფლებრივი ურთიერთობის კონტექსტში ის სადამსჯელო ინსტიტუცია, რომელსაც ნეოლიბერალური ძალაუფლება ძირითადად სიღარიბის კრიმინალიზებისთვის იყენებს, და აქედან გამომდინარე ქვიარ პოლიტიკამ არ უნდა დაუშვას პოლიციის როგორც ჰომოგენური უმცირესობის დამცველის ერთგვარი გამართლება ან დაცვა. ის, რაც ქვიარ პოლიტიკამ უნდა შეძლოს, ჩემი აზრით, არამხოლოდ გენდერული ნორმების უბერსია, არამედ უმრავლესობა უმცირესობის ლიბერალური დიქოტომიის მორღვევაც, რომელზე დაშენებული LGBT პოლიტიკა ჩვენ ყველას მემკვიდრეობით გვერგო. ის, რაც ჩვენ გვჭირდება, არის არა ერთგვარი სევდიანი პოლიტიკა, რომელიც რეალობას დაინახავს
საფრთხეების ერთი აკუმულაცია, რომელსაც საბოლოო პოლიტიკური ნიჰილიზმისკენ და საკუთარი თავების მუდმივად ცხრებლად კონსტრუირებისკენ მივყავართ, არამედ შესაძლებლობების სიმრავლე, სადაც ყველა პროცესი პოტენციურად გაქვიარებადია და ქვიარ პოლიტიკის და ზოგადად სამართლებრივი სამსახურის ჩაყენებადი. მადლობა.